გამართლებითურება ჩახალა ეს დარჩენილ ორ ეპიზოდში ექსპერტთა ნაწილი თენგიზ გუნავას სცენარის განმეორებაზე საუბრობს და არ გამორიცხავს რომ პრეზიდენტმა თავდაცვის ყოფილი მინისტრი შეიწყალოს. ეჭვის საფუძველს კი მათი თქმით დაცვის მხარის პოზიცია იძლევა რომელიც ციხის ბუნტის საქმეზე პროკურატურის მტკიცებულებებს დაეთანხმა. Რა სიუპრიზე საუბრობენ ახალა ეს ადვოკატ პოლიციელის წამების ეპიზოდში დაზრალებულები. Თამარ ჩიხლაძე დეტალებით. Ერთი ის მახსოვს რომ ჩვენ რამოდენიმე მეტრის განშორებით იდგა და იმ ჟამინდელ სამართლოს უფროს დავით ვეკუას უბრძანა რომ როგორც მოვრიგდით ბასტა მორჩაუ როგორც მოვრიგდით ისე იმოქმედეთო. Ხო ჩამოვიდა ეს ხელები გადაჯდებით ბასტაო რა როგორც მოვილაპარაკეთ ისე გააკეთეთო რა. ახალა ის ერთი და იგივე ჟესტი ორ დაზარალებულს ერთნაირად ახსოვს. მითითება მათი განმარტებით წამების დასაწყის ნიშნავდა. Ჭაობი იყო შიგნით, ჩავყარე შიგნით, უნდა ხოხვით გვევლო, ერთ რიგში ვიყავით და მოწყობილები მაქვს ჭაობში და ბოლოკაც უნდა ამდგარიყოს, ჩვენზე გადაერბინა, დაწოლილიყო და ესე უნდა გაგვევლო. Სამი დააწვინეს პირქვე დაბლა მიწაზე და ჩვენ დანარჩენი მუხლებზე მათ წინაშე დაატეხეს იქვიარი ნუშის ხე იზდებოდა ეს ნუშის ხე, მოტეხეს ტოტი, პირადად დავით ჩუბინეზე მოტეხა ტოტი და ამ ორთაგანს გაუკეთა უკან. დაიწყეს ჩვენი დაცინვა რაღაც ტელეფონების გადაღება, სურათების და ვიდეოს ტელეფონები და აი ბაჩო ახალა ეს უნდა ვანახოთ. ერთად ჩვენთანაც თავი ქონდა ამხელა ფაქტიურად. ტომოგრაფიაზე ძლივს ექიმების მოთხოვნით, დაჟინებული ექიმი ძლივს ექიმების მოთხოვნით ძლივს გაიყვანეს. გადასაღება და ისაც სუისის საბუთით გაატარეს. გამოძიების ვერსიით, იალგუჯას პოლიგონზე დასასჯელად დაყვანილ 7 პოლიციელის საქმეში ბაჩო ახალაიას მხოლოდ წამების დამკვეთის და ორგანიზატორის როლი აქვს, თუმცა დაზარალებულებს დღეს სხვა პოლიტიკური დაკვეთა აშინებთ. პოლიციელების თქმით, თავდაცვის ყოფილ მინისტრს პრეზიდენტი შეიწყალებს. საფრთხე არის. ნუ განთავისუფლე ბაჩო ახალაიას. Და ძალიან სამწუხაროა, მე ამ საქმეს ისე არ დავტოვებ. ყველგან გავასაჩირო, ყველა ინსტანციაში სტრასბურგამდეც მივიტო. ესეთი დამსახურებაც რო ვთქვა და წარჩინება რო ქონოდეს სახელმწიფოსთვის, კიდე თვა კაცი იტყოდა რომ ვიღაცა იყო კარგი და რაღაცა უკეთებია და რაღაცა მოუვიდა შეცდომა და შეიძლება რომ აი შეიწყალო და აპატიო რაღაცა, მაგრამ პრაქტიკულად ცუდის და დანაშაულის გარდა არაფერი უკეთებია. შიშ სამართლებრივი საფუძველიც აქვს. ეჭვს ციხის ბუნტის საქმეზე დაცვის მხარის პოზიცია იწოს. ახალაიას ადვოკატებმა პროკურატურის მტკიცებულებები წინააღმდეგობის გარეშე გაიზიარეს, რაც იურიდიულ ენაზე პროცესის მოკლე დროში დასრულებას ნიშნავს. სამართლის სპეციალისტ ლევან ალაფიშვილის აზრით, ადვოკატებს სასამართლო ვადებზე მეტად მიხეილ სააკაშვილის საპრეზიდენტო ვადა აღელვებთ. იურისტი თენგიზ გუნავას სცენარის განმეორებას არ გამორიცხავს. თეორიულად იმის შანსი რომ გუნავას ეგრეთ წოდებული გუნავას საქმის სცენარით წარიმართოს ასე ვთქვათ სამართლებრივ ჭრილში მოვლენები, რა თქმა უნდა, არსებობს. რეალურად ეს ტაქტიკური თამაში მიზნად ისახავს სასამართლო განხილვების დროში შემოკლებას და მოსწრებას იმ დრომდე, სანამ ახლადარჩეული პრეზიდენტი დადებს ფიცს. ამ ვადამდე ეცდება ყველა შემთხვევაში დაცვის მხარე ყველა გახმაურებულ საქმეზე, რომ მოასწროს სხვადასხვა ტაქტიკური მედები თუ გადაწყვეტილებით სასამართლო განხილვების შემოკლება და შესაბამისად პროცესების წაყვანა პოლიტიკურად მოტივირებული შეწყალებებისკენ. პოლიტიკურად მოტივირებულ შეწყალებას გამორიცხავს ახალაიას ადვოკატი. რატომ დაეთანხმა ციხის ბუნტის საქმეზე დაცვა ბრალდებას? ადვოკატ მალხაზ ველიჯანაშვილს სასამართლოსთვის განსხვავებული არგუმენტები, პროკურატურისთვის კი სიურპრიზი აქვს. ჩვენ დავეთანხმეთ მტკიცებულებებს და გავხვართ უდაო. ეს სურპრიზის სახით შეუთავაზეთ ბრალდების ხარე შემდეგ პროცესზე, რატომ მოხდა. მოწმეების ჩვენებები, რომლებიც თითქოს და ბრალდების ხარე იმას ბრალდებას ადასტურებენ, განსხვავებული ჩვენებები, თუ როგორ განსხვავდებოდა ისინი ხუთჯერ მიცემული ჩვენებიდან 4-ში ის უარყოფს დანაშაულს და 1-ში ადასტურებს, მე ხუთივე გავხადე უდაოდ და მე არგუმენტაციას გავაკეთებ იმ ჩვენებას, სადაც ის უარყოფს ამ ფაქტს და როგორ დამიდასტურებს ბრალდების მხარე, რომელი ჩვენებაზე უნდა დაეყოს სასამართლო. ეს არის ჩვენი ხრიკი, აქ არ არის გათვლილი არც იმაზე, რომ განაჩენი დადგება და მე მას შეიწყალემ. საერთოდ შეგვიძლია თუ არა განაცხადო სამედიცინო რეაბილიტაცია და აი ეს გართობა ერთმანეთს. სიურპრიზი იყო თავის დროზე ნაწამები პოლიციელების ანტალიაში რეაბილიტაციისა თუ გართობის ამსახველი ფოტოებიც. დღეს დაზარალებულები ამბობენ, რომ ამ ფორმით მათ ბოდიში ვანო მერაბიშვილმა მოუხადა. გართობა არ იყო, იცით რა იყო? მიზანი იყო რეაბილიტაცია, სამავდროულად რო დაპირისპირება არ მომხდარიყო, ანუ მოკლება სანამ ჩატარდებოდა და ვინმეს ჩვენს მიმართ რაღაც ის არ განეხორციელებინა დაშენებითი ის პროცესები. პირადად შინაგან საქმეთა სამინისტრომ და პრემიერ-მინისტრმა ვანო მერაბიშვილმა გიხდის ბოდიშო, იმის გულის რო ვერ დაგიცავითო.
Tatsus Paris argument Ebisa Samartom Ertelukaiziera. Ahalayas Ertert Epizochi, Udana Shaulot Snobas, Auditoriet Ashit Shehna. Zinkidev Orisakmia, Sored Machine Gairkova, Time Sahurabs Tuara Mosamartle, Tatsus Haris, Morigablo Dismendebs, Shesabamisat Tashir de Batuara, President Ahalayashit Haleba, Kamartu de Batuara, Euristepis Prognosi.